ჩვენ უბრალოდ სწრაფად შევხედავთ და მაშინვე დავაბრუნებთ. მენდი, მან ხმოვანი სიგნალი დააყენა თავის ლოქერზე. მე გითხარი, მის საკეტს არ უნდა შეხებოდი. აჰა, ქურდები. ენდი, რატომ ხარ გაბრაზებული? შეხედე პონკა, ენდი გაბრაზებულია. აჰ, ის ხომ ყოველთვის გაბრაზებულია. ის ძალიან გაბრაზებულია, რადგან ლორა ახლა ჩოგბურთელების გუნდშია. წარმოგიდგენიათ, ლორა ჩოგბურთელების გუნდს ჩემს გასაბრაზებლად შეუერთდა. ნუ იდარდე ენდი, ჩვენ არ გვჭირდება ის გუნდში. გამარჯობა ლამაზებო. ნახვამდის ლუზერებო. ბუშტო, ისინი დაგველაპარაკნენ, ჩვენ ყველაზე მაგრები ვართ. ის შეუერთდა ჩოგბურთელებს, რომ შური იძიონ ჩემზე. დაიგნორე ისინი და ასე ყველაფერი კარგად იქნება. იცი რას გავაკეთებ? რას, ენდი? არაფერსაც არ გავაკეთებ. არ ვაპირებ გაბრაზებას. თუ ისინი რაღაც ხრიკებს მოგვიწყობენ, ჩვენ მათ ორმაგად დავუბრუნებთ. ხო, მართალია, ენდი. შეწყვიტეთ სხვისი მოსმენა. არ არის სასიამოვნო სხვისი საუბრის მიყურადება. სხვათა შორის ჩვენ აქ ვიყავით, სანამ თქვენ მოხვიდოდით. შენ კი ყვირილი დაიწყე. რინ, გინდა მე და შენ ერთად ვიყოთ? მისმინე ბუშტო, მე არ ვუახლოვდები ლუზერებს. ლუზერები სასაცილო იყო. თავი დამანებე და ნუ იოცნებებ, რომ ლუზერს შევხვდები. თქვენ მაბრაზებთ ლუზერებო. თქვენ მუდამ ცხვირს ყობთ სხვის საქმეში. წავიდეთ, ენდი. მან შენ დაგაიგნორა ბუშტო. ხო, ეს ძალიან ცუდი იყო. ის უბრალოდ თავს იჩენს თქვენს წინაშე, ძალიან ნერვიულობს ხოლმე, როცა მე მხედავს. შეწყვიტე ტყუილები ბუშტო, შენ ნუ არ იკითხრეს ძმაო. ეს ყველამ ნახა და გაიგონა, არ მაინტერესებს. ისე საერთოდ არ მომწონს ინი. და შენ არც უნდა მოგწონდეს გუფი. დაგავიწყდა? მე შენი გოგო ვარ და ჩვენ წყვილი ვართ. ნუ ბრაზდები მია, ვიგულისხმე რომ ის ჩემი ტიპის არ არის. და ვინ არის შენი ტიპის მაშინ? მე მომწონს ქერა, ხუჭუჭა გოგონები ბრეკეტებით. ამას ჩემზე ამბობ? დიახ, ეს შენ ხარ, ჩემო მია. გაიგონეთ როგორ ვუყვარვარ ჩემს ბიჭს, თუნდაც ბრეკეტებით. ხო, ჩვენ ეს გავიგონეთ, საყვარელი წყვილი. მას შემდეგ რაც ლორა შემოუერთდა საუკეთესოთა გუნდს, მან უნდა გაიაროს საჭირო ცერემონია. რა? ჩოგბურთელის ცერემონია? ამის შესახებ არ მსმენია. ბევრი რამეა, რის შესახებაც არ გსმენია. შენ უნდა გაიარო ეს ცერემონია. ცერემონია ყველამ გაიარა, ჩემს გარდა, იმიტომ რომ მე მოვიფიქრე. მახსოვს ის დღე, კარგად მახსოვს. საჯდომი ახლაც მტკივა. ჩვენ არ გვაინტერესებს სხეულის რომელი ნაწილი გტკივა. აბა, მზად ხარ ლორა? კარგი, არ ვიცი გოგოებო, შეგვიძლია გამოვტოვოთ ეს რიტუალი? არა, არა, არა და არა. ან რიტუალს გაივლი, ან არა და შეგიძლია დაივიწყო. კარი ღიაა, არავინ გაიძულებს დარჩენას. უნდა ვიფიქრო. კარგი, სამი წამი გაქვს. 1, 2, 3. კარგი გოგოებო, მე მზად ვარ. რა გინდათ რომ გავაკეთო? ესეც ასე, მოგწონს. უბრალოდ შემოbrunდი. კარგი. ოდნავ მოიხარე. ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო. მზად ხართ გოგოებო? ჩვენ ყოველთვის მზად ვართ. გვერდზე გაიწიე. დიდი ხანია ცერემონიები არ გვქონია. აა, რა მტკივნეულია! გილოცავ, ახლა გუნდში ხარ. რა იყო ეს? შენ ჩემს საჯდომს დაარტყი?. ჩვენ ყველამ გამოვიარეთ. სულ რამდენიმე დღე მტკიოდა. მე მაინც ვერ დავივიწყებ ამას. შეწყვიტე წუწუნი. ახლა ჩვენ გასწავლით როგორ ითამაშო მსოფლიოში საუკეთესო სპორტი, ჩოგბურთი. კარგი, მოდი გავაგრძელოთ ვარჯიში გოგოებო. დავიწყეთ. მე ყოველთვის მაინტერესებდა რა არის მენდის შავ სიაში. ჯანდაბა მილანა, თუ ვინმემ დაგვინახა ჩვენი საქმე წასულია. სხვისი კარადის გარშემო ტრიალი ცუდია. განსაკუთრებით მენდის. კარგი რასტაევ, მშიშა რა გახდი? სულაც არა, უბრალოდ არ მინდა უბედურება. კარგი, ნუ აჰყვები პანიკას. უბრალოდ სწრაფად ვნახოთ. ოჰ, არა, მენდი, მან ხმოვანი სიგნალი დააყენა. ხომ ხედავ, მე გითხარი, მის საკეტს არ უნდა შეხებოდი. ესეც ასე, ქურდები. რა მოხდა მეგობრებო? ჩემს კარადას ათვალიერებთ, თუ რაშია საქმე? ასე არ იყო. ხო, როგორ არა, დაგიჯერეთ. დააკავე ისინი, ჩააკ! კარგი, კამპუში დიდი ხანია რაც დანაშაული არ მომხდარა. აბა გოგონებო, დაპატიმრებულები ხართ. ჩაკ, გაჩერდი. დაგავიწყდა გეთქვა რომ საპირფარე შოში უნდა ჩავკეტო ისინი? არა, გაუშვი ისინი. რა? გავუშვა? ისინი შენს კარადას ათვალიერებდნენ. გავუშვი მეთქი, ისინი ჩემი მეგობრები არიან და ალბათ აერიათ უჯრები. მართალი ვარ გოგოებო? ის მართალია. ჩვენ უბრალოდ აგვერია კარადები. კარგი, არ ინერვიულოთ. ჩვენ მეგობრები ვართ, არა? ხო, მეგობრები. არ მესმის მენდი, შენ ძალიან უცნაური გახდი. ჰეი, ლუზერო, როდის დამიბრუნებ ჩემს 100 დოლარს? ფული არ მისესხია თქვენგან. ჰა, შეხედე ამ პატარა ბიჭს, შეწყვიტე სულელის თამაში. მე შენგან ფული არ მისესხია. ახლავე შეგახსენებ, შენ ჩემს სპორტულ ფეხსაცმელს დააბიჯე და დამისვარე. ეს სისულელეა, ბოდიშს ვიხდი, თუ მართლა დაგაბიჯე, მორჩა ბენს, ჩემი იარაღი გაუმკლავდება მას. მშვიდად და აქ ჯერ არ არის ამის დრო. დღის ბოლომდე დენს თავის ფულს დაუბრუნებ, ხვალ 200 დოლარის დაბრუნება მოგიწევს. მშვენიერი ნათქვამია და აქ გმადლობ ძმებო. ნუ მეძახი ძმას. კარგი, აღარ გავიმეორებ. სულელი ხარ თუ რაშია საქმე? გამიშვებთ ახლა თუ არა? გაკვეთილზე ვაგვიანებ. ო, საწყალი დილანი. გაიგეთ ეს ბიჭებო? ის იგვიანებს გაკვეთილებზე. გამიშვებ? სულ არ მაინტერესებს შენი გაკვეთილები. ჰეი, ბიჭებო, გავუშვით ახლავე. ვა, ჩვენი გუნდაც აქ არის. რა მოგიყვანა აქ? ტალიე შენი საყვარელი პროტეინის გითხარი გავუშვით მეთქი. და რას გააკეთებ? Like, ride with me if you ride with me, you can slide with me if you feel like 550 on the five sticky, come get high with me, that's a deal, right? Ride with me if you ride with me, you can slide with me if you feel like 550 on the five sticky, come get high with me, that's a deal, right? That's a deal, right? That's a bet, right? That's a bet, right? That's a deal, right? That's a deal, right? That's a bet, right? That's a deal, right? That's a deal, right? That's a bet, right? That's a deal, right? That's a deal, right? Ayy, coming down like precipitation. I ain't never met a limitation. ჰეი ბიჭებო, დროა წავიდეთ აქედან. ჯანდაბა, ახლა ძალიან მეშინია. მოგვიანებით მოგიგვარებთ. ბიჭებო, იჩქარეთ, გაიქეცით. გმადლობ ჰალკ, შენ დროულად მოხვედი და გადამარჩინე. არაფრის დილან. კარგი, გაკვეთილზე დამაგვიანდა. აჰა, ამ სულელების გამო კოქტეილიც ვერ დავამთავრე. ისევ არასწორია, ჯანდაბა, არაფერი იცვლება. არასწორია. ეს დასასრულია, მაქს. აი, აიღე შენი გასაღები. რა? ქეით, ვშორდებით? მოიცა, შენ რა მტოვებ? ჩვენ არ ვშორდებით, მაქს, მაგრამ მე აღარ მინდა შენთან ერთად ცხოვრება. მაგრამ რატომ, ქეით? დავიღალე შენი სუნიანი წინდებით, რომელსაც ყველგან ტოვებ. შენ არც აუზმეს მიმზადებ და არც ვახშამს. მე კი დავიღალე ამით. წავედი, მოგვიანებით გნახავ. კარგად იყავი. მაგრამ ქეით, მოიცადე. დიახ, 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 ის ჩემი ბინიდან წავიდა, ახლა მარტო ვცხოვრობ და მე დავიძინებ ჩემს დიდ საწოლზე. ვაუ, რა მაგარია. ოჰ, სხვათა შორის რაღაც დამავიწყდა მეთქვა. უნდა მითხრა, რომ გიყვარ ვარ? ო, არა. მინდოდა მეთქვა, რომ სულელი ხარ. ჰეი, მე სულელი სულაც არ ვარ. მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. არ დაგავიწყდეთ თვალი ადევნოთ ჩვენს ახალ ვიდეოებს. შევხვდებით მალე.